საქართველოს უნივერსიტეტი დაამთავრე შარშან 2012 წელს. მესამე კურსიდან უკვე საქართველოს უნივერსიტეტმა მომცა დასაქმების საშუალება. დღეს როცა უკვე ვაგზავნის CV-ებს სხვა კომპანიებში, გასაცნობად ხშირად აღვნიშნავთ, რომ ჩემით დაინტერესების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია ის, რომ მაქვს საქართველოს უნივერსიტეტის დიპლომი. სტაჟირებაზე ვიყავით რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროში და რამდენიმე სტუდენტი დაგვიტოვეს იქვე სამუშაოდ. ვფიქრობ, რომ საქართველოს უნივერსიტეტი ნამდვილად არის ის ადგილი, სადაც უნდა ჩააბაროს იმ ადამიანს, რომელსაც საკუთარი თავის იმედი აქვს, იმის იმედი აქვს, რომ იბრძოლებს ბიზნეს მისაღწევად ბოლომდე, იმიტომ რომ იოლი ნამდვილად არ არის. თუმცა საბოლოო ჯამში იღებ შედეგს, რომელთაც კმაყოფილი ხარ შენ, შენი ოჯახის წევრებიც, მეგობრებიც და ასე შემდეგ.